რო გადაცით ხო მერაბოს და თაზოს გაუძლებთ ხო ესე? როგორ? მერაბოს და თაზოს რო გადაცით მოკითხვა. მომიკითხო? მერაბო და თაზო. მოგიკითხეს ბავშვებმა ბა რო გიქსო რომ ფეხზე გიდგანან. ვა, გავიხადეთ ბავშვებო. მოგიკითხო თაზო და მერაბო. ხედავ ბიჭო, ხედავ, ფან-კლუბი გაძლიერებულია. რა დავიტანთ? წარმატებები. წარმატებები და წასვლა. კარგად ვაიმე. წავედით გიხსო. აი ეგ გიცნობენ, ხედავ. გამარჯობათ, გამარჯობა. ყველას გულში გიხუტეთ, თელავი. მე არავინ არ მიცნობს. ქეთის იყუტებს ელი თელავი გულში. ჩემი კახეთი და ამათიდან რა მოდის, რა ცილის წამებები ვინ უსმენს? აი და კიდე დამტკიცდება ყველაფერი გიხსონ. მე ვინა ვარ? მე რა ამათი ქართველებში ტიქტოკერობა სულ არ მინდა. ისეთ სამსახურში შევალ მე მალე. მე რა ქართველებში გაედიან. მოიცეთ ერთ შემეკითხა. გამარჯობა, გამარჯობა. არა მიშა, თქვენ როგორ ახართ? დაჯექით. ქეთი ვერ დავსვი, ესენი ვერ დავსვი. დაჯექით მეთქი და ვერ დავსვი. ყვავილები ქეთისთვის. აი ყვავილების გამო გიგზავნეს, აი. აი, ყვავილები. მადლობა. მადლობა. აი, რამდენი ქართველი კი შეიკრიბა აქ? დოხა იტალია იმაში ვართ. დოხა იმაში. აი ნახე ვერ დავსვი, შეხედები, დაჯექით, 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 დარწმუნებიან. დასხედით, დასხედით. ყვავილები ქეთის გაუგზავნოთ? აი ქეთი როგორი ყვავილები მოგართვეს. ლამაზი ხაჭაპური. მალადი. აი მე ძალიან ხაჭაპური. ვაიმე დაჯექი. ისიც კი ბევრია. ის შენ რა კი არ ვარო და მე ვიცნობ ხო. პრაქტიკელებთან ხარ? მე ჭამე? ფეხზე შეჭამეთ. აგერ იცინიან. მთელი დოჰა ფეხზე დგას. შეხედე. ყველაზე მაგარი რა არის, რომ ჯერა რომ ფეხზე უდგებიან. აბა რა ვიტყვი რა. ყველას მოგესალმებით და მოგიკითხავ დიდი სიყვარულით. ჩემო გიქსო, შენ გენაცვალე. მეტი მტრების ჯიბზე ჩვენ კარგად ვიყოთ, გაიგე? აცი შენ უკვე ქეთის მარჯვენა ხელი ხარ. დავაი წავიდა. აგერ მიულოცოთ კიდე გაიმარჯვება. შოთა წამყოფილა დარბაიძე. მიულოცოთ გამარჯვება. აა. აგე? აი იწყება კოცო, ჩვენ აქ ჩავატარებთ ფან შეხვედრას თქვენი. აგერ, აი რამდენი.